ეველინი, ნილი და ლეილანი ცხოვრობენ წრეზე თანაბარის ეჭქარით. არ ვიცი სადა ორი სახელებია, მაგრამ ამ ვიდეოში ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს. თორე ვიპოვოთ მოცურავე, რომელიც ყველაზე სწრაფად ცურავს. გახსოვდეთ, რომ ყველაზე სწრაფად მოცურავეს ყველაზე ნაკლები დრო სჭირდება 1 წლის გასაცურად. კი ბატონო, კარგი აღნიშვნა არის. და მოკლედ, მათი მონაცემები არის ჩამოწერილი და აქედან რომ დავარჩიოთ ერთ-ერთი, რომელიც არის ყველაზე სწრაფი. ანუ და მივიღოთ იდეაში ყველაზე ნაკლები დრო, რომლის განმავლობაში დაფარავენ ისინი ერთ წრეს. განვიხილოთ პირველი, ეველინი ცურავს 4 წრეს 216 წამში. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ ეველინს შეუძლია 4 წრის გაცურვა სულ რაღაც 216 წამში. თუმცა ეს ყველაფერი რომ ჩამოვიყვანოთ ერთეულზე, ერთ ერთეულზე, ხო? მაინტერესებს ერთ წრეს ამდენ წამში გაცურავს. ბუნებრივია, 216-ს გავყოფ 4-ზე და მივიღებ 54 წამს. აქედან გამომდინარე, ეველინს შეუძლია 54 წამში გაცურავს ერთი წრე. და შეიძლება ნილს ის ანგარიშობს L წრეების რაოდენობას ეს წამში განდოლებით 126L უდრის 3S. ამ შემთხვევაში შემიძლია დავწერო S-ის L-თან შეფარდება, რომ ეს ყველაფერი არის 126 მესამედი. ანუ ფაქტობრივად ჩვენ დავწერეთ წამების წრესთან შეფარდება, ანუ რამდენ წამში შეუძლია მას წრის დაფარვა. თუ ჩვენ ხედავთ, რომ შესაძლებელია 126 მესამედ წამში, რომელიც ყოფილა, ესე იგი 42. აქედან გამომდინარე, მას 42 წამში შეუძლია დაფაროს წრე. ამიტომ მოდი ამას მივუწეროთ, რომ მას შეუძლია 42 წამში ერთ წრეს დაფარვა. რაც შეეხება ლეილანს, აქ ყოველგვარი წვალების გარეშე და ზედმეტი პირობების გარეშე აქვს მოცემული, რომ უბრალოდ 32 წამში შეუძლია, რომ ლეპ, ანუ ერთი წრე გაცურავს. აქედან გამომდინარე, გვაქვს 3 სიდიდე. ევერლინს შეუძლია, რომ ეს ყველაფერი დაფაროს 54 წამში. ნილს შეუძლია, რომ დაფაროს ყველაფერი 42 წამში, ხოლო ლეილანს შეუძლია დაფაროს 32 წამში. ხოლო ყველაზე მოკლე დრო აქედან არის ლეილანის მიერ დაფიქსირებული დრო და შეგვიძლია ეს ყველაფერი აღვნიშნოთ და მოვნიშნოთ. კარგი, ხედავთ შემდეგ შეკითხვაზე, ნუ ესეც იქნება პროპორციებზე, სავარაუდოდ, კი ბატონო. რომ ცხრილშია y-ისა და x შორის პროპორციულობის იგივე კოეფიციენტი, რაც განტოლებაში y-ის 1/2 x. ესე იგი, მოცემული გვაქვს 3 ფუნქცია და ბუნებრივია x-სა და y-ს შორის დამოკიდებულების პონა შეგვიძლია აქ. არა, 3 ფუნქცია არა, მოცემული 2 ფუნქცია და 2 ცხრილი, 2 განსხვავებული ფუნქციის. ანუ აქ აგებული გვაქვს პირველი 2 და შემდგომში აქ გვაქვს უკვე მოცემული x-სა და y-ის შორის დამოკიდებულებაც, მაგრამ აი ამ ჩამონათვალიდან გვეკითხებიან, რომელ ცხრილშია y-სა და x შორის პროპორციულობის იგივე კოეფიციენტი, რაც განტოლებაში 1/2 x-ი. და რა თქმა უნდა, მოცემულ შემთხვევაში y-სა და x შორის დამოკიდებულებას ვხედავთ, ეს კოეფიციენტი არის 1/2. თუმცა თუ გაინტერესებს პირველ შემთხვევაში რა ხდება, როცა 6y3x, აქ რა კოეფიციენტი გვაქვს? მოდი ვნახოთ. ესე იგი, გვეუბნებიან, რომ 6y3x და შემიძლია, რომ ტოლობის ორივე მხარე გავყო 6-ზე. აქ ჩვეულებრივ წამეშლება 6-იანი და დამრჩება უბრალოდ y-ი, ხოლო ტოლობის მეორე მხარე როცა გაიყოფა 6-ზე, შემოკვეცება 3-ზე, რიცხვი დამუშავება და დამრჩება 1/2 x. y-ი უდრის 1/2 x. ანუ აქაც იდენტური კოეფიციენტი მივიღეთ, იდენტური დამოკიდებულება მივიღეთ x-სა და y-ს შორის. 1/2, ხო? არის კოეფიციენტი. აქაც ნიმუშშიც და პირველ ვარიანტში. ამიტომ ზუსტად იგივე დამოკიდებულება აქვს პირველ განტოლებას და მოცემულ განტოლებასაც. თუმცა მოდი განვიხილოთ ეს ფუნქცია. ესე იგი, ამ ფუნქციაში ჩვენ ხედავთ, რომ როცა x-ი უდრის 2-ს, ამ შემთხვევაში y-ი უდრის 1-ს. როცა x-ი უდრის 4-ს, y-ი უდრის 2-ს. ანუ ფაქტობრივად ყოველი x-ი ორჯერ შემცირების შედეგად მაძლევს y-ს. აქედან გამომდინარე, ჩნდება აზრი, რომ y-ი უდრის 1/2 x. ზუსტად იგივე ხდება აქ. ხომ აი წარმოიდგინეთ, x-ის ნაცვლად ჩავსვით 2, მივიღეთ 1/2, რომელიც არის 1 სტოლი. x-ის ნაცვლად ჩავსვათ 4, მივიღებთ 1/2, რომელიც არის 2 სტოლი. x-ის ნაცვლად რომ ჩავსვათ 6, 6-ჯერ 1/2 მომცემს 3-ს. აქედან გამომდინარე, მოცემულ ფუნქციასაც აქვს ზუსტად იგივე დამოკიდებულება x-სა და y-ს შორის. შემიძლია მოვნიშნო, რომ y-ი უდრის 1/2 x, მოცემულ განტოლებაში რა დამოკიდებულებაც არის x-სა და y-ს შორის და რა კოეფიციენტიც მოქვს.
უბრალოდ იგივე კოეფიციენტი გვხვდება პირველ განტოლებაშიც და მეორე განტოლებაშიც. ახლა მოდი შევამოწმოთ რა ხდება მესამე განტოლებაში და მესამე ფუნქციაში. ახლა მოდი ვნახოთ რა ხდება აქ. ნუ ეს არ ამგონია სამწუხაროდ რომ ერთმეორად x უდრიდეს, გამომდინარე იქიდან რომ როცა x-ი 2-ია, ამ შემთხვევაში y-ი არის 4-ის ტოლი. ანუ აქ პირიქით ხდება ყველაფერი. ეს იქნება ჩემი აზრით ერთი შეხედვით რომ ვთქვათ და უფრო ნათელი ფერით დავწეროთ y-ი უდრის 2x. და რატო? იმიტომ რომ ყოველი x-ის ორჯერ გაზრდით ჩვენ მიიღებთ ფუნქციის y-ს. აი ნახეთ, x როცა უდრის 2-ს, ორჯერ 2 მომცემს 4-ს, როცა x-ი უდრის 4-ს, y უდრის 8-ს და ასე შემდეგ. ნუ ამას არ აღმნიშვნელობა, მაგრამ სამწუხაროდ ეს პასუხი ვერ გამოდგება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კოეფიციენტი არის 2-ის ტოლი. x-ზე გამრავლებული კოეფიციენტი უდრის 2-ს და არა ერთმეორეც როგორც ეს იყო მოცემულ ნიმუში და პირველ და მეორე შემთხვევაში. ამიტომ ამას ვერ ავირჩევთ, მაგრამ მოდი ნახოთ აქ რა ხდება. როცა x-ი უდრის 2-ს, y-ი უდრის 1-ს. ანუ ეს სწორს გავს. x-ი შემცირდა 2-ჯერ, ან გამრავლდა ერთმეორეზე, როგორც აქ მოქვს მოცემული, x-ი გამრავლდა ერთმეორეზე, კიბოთ რომ და მივიღეთ 1. სამი შემთხვევაში ესე არის. 3 გამრავლდა ერთმეორეზე, მაგრამ მივიღეთ თუ არა 2.5. და 3 რო გამრავლდეს ერთმეორეზე, მივიღებთ 1.5-ს. და 4 რომ გამრავლოთ ერთმეორეზე, მივიღებთ 2-ს. ამიტომ ეს ვარიანტიც არ გამოდგება. აი ეს ვარიანტი უფრო ლოგიკურია, იმიტომ რომ 4 რო გამრავლდება ერთმეორეზე მომცემს 2-ს, 5 რომ გამრავლდება ერთმეორეზე მომცემს 2.5-ს და 10 რომ გამრავლდება ერთმეორეზე მომცემს 5-ს. ანუ აქაც x-ის კოეფიციენტი არის 1.5-ის ტოლი, რის შედეგადაც უკვე ეს მაძლევს 2-ზე გაყოფილ y-ებს და ბუნებრივია მოცემული სანიმუშო ფუნქციის ეკვივალენტური პროპორციები x-ა და y-ს შორის მომცა 3-მა, აი ესე მაგანტოლებო, 2-მა ცხრილმა და 1-მა ფუნქციამ და მოდი დავაფიქსიროთ ჩვენი პასუხი. Сол есть.